მოგესალმებით, მე გახლავართ ბიოლოგიის მასწავლებელი ეკატერინე კოტრიკაძე. დღეს ჩვენ ვაგრძელებთ თემას: საყრდენ მამოძრავებელი სისტემა, ხოლო განვიხილავთ მის ერთ-ერთ საკითხს. ეს არის ტანადობის დარღვევის ფორმები. მოგეხსენებათ წინა გაკვეთილებზე ჩვენ განვიხილეთ ადამიანის საყრდენ მამოძრავებელი სისტემის უშუალო ჩონჩხის აგებულება, თუ როგორი ძვლებისგან შედგება, რა ფორმის არის, როგორ არის ეს ძვლები ერთმანეთთან დაკავშირებული, როგორი არის მისი მდებარეობა. თუმცა მე დღეს თქვენი ყურადღება მინდა გავამახვილო ტანადობის დარღვევის ფორმებზე. რა არის ტანადობა? ტანადობა ეს არის ორგანიზმის ჩვეული მდგომარეობა მოსვენებისა და მოძრაობის დროს. რა საჭიროა ნორმალური ტანადობა? გარდა იმისა, რომ სწორი ტანადობა ადამიანის სხეულს ლამაზ ფორმებს აძლევს, ის მნიშვნელოვანია ორგანიზმის ნორმალური ფუნქციონირებისათვის. როგორ გესმით ტანადობა? ფხრები ერთ დონეზე უნდა იყოს და ოდნავ გადაშლილი, ფეხები სწორი, კუნთოვანი სისტემა კარგად განვითარებული, თავი და ხერხემალი უკანა მხრიდან სწორ ვერტიკალურ ხაზს უნდა ქმნიდეს, მუცელი ოდნავ შეწეული უნდა იყოს. ეს ის ზოგადი ფორმებია, რომელიც დაგვეხმარება მარტივად სწორი ტანადობის შემჩნევაში. თუმცა სწორი ტანადობის მდგომარეობაში ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს სწორი ხერხემლის მდგომარეობას. გახსოვთ თქვენ წინა გაკვეთილებიდან, რომ ჩვენს ხერხემალს აქვს ესისებური ფორმა. თქვენ შეხედავთ სწორედ ამ ფოტოზე პირველ და მეორე გამოსახულებას. პირველი გამოსახულება ეს არის უკანა მხრიდან, როდესაც თავი და ხერხემალი სწორ ვერტიკალურ ხაზს ქმნის, ხოლო მეორე ფოტოზე თქვენ ნადრეკებს დაინახავთ. გამოარჩევთ 4 ნადრეკს. ეს არის კისრის, გულმკერდის, წელის და გავაკუდუსუნის ნადრეკი, გავის ნადრეკი. ეს ნადრეკები რა მნიშვნელობა აქვს ამ ნადრეკებს, ესეც გახსოვთ ალბათ. ის გვეხმარება წონასწორობის შენარჩუნებაში, ბიძგებს ამცირებს, სიარულს მეც სიმსუბუქეს ზენს. შესაბამისად, ამას დამცველობითი ფუნქციას აქვს, შინაგანი ორგანოების დამცველობით ფუნქციასაც უზრუნველყოფს. რა იწვევს ამ ნადრეკების გაჩენას? ამ ნადრეკების ჩამოყალიბებას, ანუ ამ ნადრეკების წარმოქმნას იწვევს კისრის, გულმკერდის, წელისა და გავის კუნთების შეთანხმებული მუშაობა. როგორ როდის ყალიბდება ეს ნადრეკები? 2-3 თვის მანძილზე ჩვილბავშვებში, ანუ 2-3 თვემდე ყალიბდება კისრის ნადრეკი. მაშინ, როდესაც ბავშვი კისრის თავის დაჭერას სწავლობს. გულმკერდის ნადრეკი განვითარებას იწყებს 8-10 თვის ასაკში, მაშინ, როდესაც ჩვილი სწავლობს ჯდომას. ხოლო წელისა და გავის ნადრეკი წლის, წლინახევრის ასაკში ვითარდება, მაშინ, როცა ბავშვი მდგომას და სიარულს სწავლობს. და მნიშვნელობა ამ ნადრეკებისა ჩამოვთვალეთ, ამსუბუქებს ჩვენს სიარულს, წონასწორობას გვინარჩუნებს და ამცირებს ბიძგებს. ახლა კი გაგაცნობთ ნორმალური ტანადობის მახასიათებლებს. პირველი, ნადრეკები ზომიერად არის გამოხატული, კუნთები კარგად არის განვითარებული, თავისა და ტანის მდგომარეობა ვერტიკალურია, თავი ოდნავ მაღლაა წეული, მხრები ერთ დონეზეა და ოდნავ უკან გაწეული, გულმკერდი გაშლილია, ბეჭის ძვლები სიმეტრიულად მდებარეობს და მუცელი შეწეულია. დამეთანხმებით, თუ იცით ეს ჩამონათვალი, თქვენ ადვილად შეგიძლიათ შეამჩნიოთ როგორც საკუთარ თავზე ტანადობის დარღვევის ფორმები, ასევე ადვილად შეამჩნევთ მას თქვენ ოჯახის წევრებზე, მეგობრებზე, თანატოლებზე და აღმოაჩენთ ტანადობის დარღვევის ფორმებს. ახლა კი მინდა თქვენი ყურადღება გავამახვილო, რატომ რაში შეგვიშლის ხელს ტანადობის დარღვევის ფორმები. მე ზემოთაც აღნიშნე, რომ ის ორგანიზმის ნორმალურ ფუნქციონირებას უწყობს ხელს. კერძოდ, მისმა დარღვევამ შეიძლება გამოიწვიოს სისხლის მიმოქცევის შეფერხება ორგანიზმში, სუნთქვის და ასევე საჭმლის მომნელებელი სისტემის შეფერხებულად მუშაობა. ახლა კი ვისაუბროთ, რატომ ექვემდებარება მოზარდის ხერხემალი ადვილად გამრუდებას. როგორც ადრეც მოგახსენე, ჩვილ და მოზარდობის ასაკში საყრდენ მამოძრავებელი სისტემის, ანუ ჩონჩხის შემადგენლობაში, ძვლების შემადგენლობაში ჭარბობს ხრტილოვანი ქსოვილი და ნაკლები არის ის ნივთიერებები, რომელიც მას სიმყარეს და სიმტკიცეს ანიჭებს. შესაბამისად, ჭარბობს
ცილოვანი ნივთიერებები, რომელიც მას ელასტიურობას, დრეკადობასა და მოქნილობას ანიჭებს. Სწორედ იმ პერიოდში, როდესაც მოზარდი სასკოლო ასაკს უახლოვდება, მაშინ ჯერ კიდევ არ არის ორგანიზმში გაძვალება დამთავრებული. აქვე შეგახსენებთ, რომ ორგანიზმი გაძვალებას 20-22 წლის, შესაძლებელია 25 წლის ასაკშიც კი ამთავრებდეს. Და ამიტომ სწორედ სასკოლო პერიოდში ეს საფრთხე მეტად მნიშვნელოვანია და ყურადღება მისაქცევია ეს ამ პრობლემებზე. Მაგალითად, ამ პერიოდში მაგიდასთან არასწორი ჯდომა, დგომა, ტვირთის არათანაბარი გადანაწილება, ასევე ძილის დროს არასწორი მდგომარეობა შეიძლება გახდეს ტანადობის დარღვევის მიზეზი. ამავე დროს არასრულფასოვანი კვება, მაგალითად საკვებში ცილოვანი ნივთიერებების, ვიტამინების, მინერალური მარილების ნაკლებობა, ჭარბწონიანობა, ტვირთის არათანაბარი გადანაწილება, არასწორი ჯდომა მერხთან, სკამზე, მაგიდასთან, ასევე დიდ საფრთხეს შეუქმნის ჩვენს ჯანმრთელობას. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია სწორედ სასკოლო პერიოდში ამაზე ყურადღების გამახვილება. ახლა მე მინდა თქვენ გაგაცნოთ ტანადობის დარღვევის ის ფორმები, რომელსაც შევხვდებით ჩვენ. პირველი ეს არის სკოლიოზი, შემდეგი ლორდოზი და კიფოზი. თქვენ ხედავთ ეკრანზე, სწორედ პირველი მეორე სურათი ასახავს ხერხემლის ნორმალურ მდგომარეობას, თუმცა მესამე სურათზე თქვენ ხედავთ კიფოს, მეოთხე სურათზე ლორდოს, ხოლო მეხუთე სურათზე კი სკოლიოზის გამოსახულება. მოდი ახლა ვისაუბროთ თითოეულზე ცალ-ცალკე. სკოლიოზი. სკოლიოზი ბერძნული სიტყვაა და მრუდეს ნიშნავს. შესაბამისად, სკოლიოზიც არის დაავადება, რომლის დროსაც ხერხემლის ნორმალური მდგომარეობიდან ხდება გადახრა მარჯვნივ ან მარცხნივ. რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში მხრები არათანაბრადაა. თუ შეხედავთ ახლა ეკრანზე, დაინახავთ, რომ ხერხემლის გამრუდების რამოდენიმე ფორმა არის შესამჩნევი, თუმცა პირველ სურათზე თქვენ ხედავთ ხერხემლის ნორმალურ მდგომარეობას, სადაც ტანადობის დარღვევა ჯერ კიდევ არ არის გამოხატული. მეორე, მესამე, მეოთხე და მეხუთე სურათზე თქვენ ხედავთ ტანადობის დარღვევის ფორმებს, ანუ სკოლიოზის სხვადასხვა ფორმას. ხერხემალი გადახრილია მარჯვნივ ან მარცხნივ წელის და ზურგის მიდამოში, იქ სადაც კუნთი მოდუნებულია. რა თქმა უნდა, ეს შინაგანი ორგანოების ფუნქციონირებასაც ხელს უშლის. ახლა მე მინდა თქვენი ყურადღება გავამახვილო სწორედ აი ამ გამოსახულებაზე. ამ შემთხვევაშიც თუ დავაკვირდებით, მესამე სურათზე კარგად ჩანს სკოლიოზი, ანუ ხერხემლის გამრუდება, თუმცა პირველ სურათზე ჩვენ შევამჩნევთ კიფოზს. როგორ არის გამოხატული? ამ შემთხვევაში გულმკერდის ნადრეკები ზედმეტად არის გამოხატული, ანუ ამოზნექილია, რასაც თავისა და კისრის ოდნავ წინ წაწევა მოყვება, ხოლო ტანი უკან არის გადახრილი. ამ შემთხვევაში შინაგანი ორგანოების მუშაობას, მაგალითად გულსისხლძარღვთა და სასუნთქი სისტემის მუშაობას, პრობლემა ექმნება. მეორე სურათზე ჩვენ ხედავთ ლორდოს. ლორდოზი რა არის? ამ შემთხვევაში წელის ნადრეკი მეტად არის გამოხატული, ანუ წელის ნაწილი მეტად შეწეულია, რაც მუცელის ზედმეტ გამოხატულობას იწვევს. ამ შემთხვევაშიც სხეული უკან არის გადახრილი, ტანი, წელის განყოფილება პირიქით ზედმეტად შეზნექილია და ესეც რა თქმა უნდა შინაგანი ორგანოების ფუნქციონირებას ხელს შეუშლის. მოკლედ, მე გაგაცანით თქვენ ტანადობის დარღვევის ფორმები: სკოლიოზი, ლორდოზი და კიფოზი. და ახლა მე მინდა ვისაუბრო ბრტყელტერფიანობაზე. რა არის ბრტყელტერფიანობა? როდესაც ჩვენ საყდენ მამოძრავებელი სისტემის გარკვეულ საკითხს გავდიოდით, იქ ნახეთ, რომ ტერფს გააჩნია თაღი. რა ფუნქცია აქვს ამ თაღს? ერთგვარი ამორტიზატორის როლს ასრულებს, ვინაიდან ამ შემთხვევაში სიმძიმე თანაბრად ნაწილდება თითებსა და ქუსლზე, ხოლო თაღი ამცირებს ბიძგებს, ჩვენ სხეულს უფრო მეტ სიმსუბუქეს მატებს, ასევე
წონასწორობის შენარჩუნებაში გვეხმარება და ხელს გვიწყობს უსწორმასწორო ზედაპირზე კარგად სიარულში. თუმცა, როდესაც იმ შემთხვევაში, როდესაც ხანგრძლივი ჯდომისა და დგომის, ასევე ჭარბწონიანობის, ხშირად ვიწრო და მაღალქუსლიანი ფეხსაცმლის ტარებისას ყესები იჭიმება და ტერფზე თაღი აღარ არის გამოხატული, ამ დროს ტერფი მთლიანად ეხება საყრდენ ზედაპირს, რაც იწვევს სიმძიმის არათანაბარ განაწილებას ტერფზე. ეს კი თავისთავად ხელშეგვიშლის, გამოიწვევს ტკივილს ქვედა კიდურის არეში, კერძოდ მაგალითად გამოიწვევს წვივის ტკივილს, ასევე მენჯის და წელის განყოფილების ტკივილს. ხშირ შემთხვევაში ბრტყელტერფიანობა მემკვიდრულიც არის და ბრტყელტერფიანობა სწორედ ტანადობის დარღვევის სხვადასხვა ფორმების წარმოქმნას უწყობს ხელს. რეგულარული ფიზიკური აქტივობა ხელს უწყობს მოზარდის საყრდენ მამოძრავებელი სისტემის ნორმალურ ფუნქციონირებას და არა მარტო მოზარდის, ზოგადად ჩვენი ორგანიზმის და საყრდენ მამოძრავებელი სისტემის ნორმალურ ფუნქციონირებას. დამეთანხმებით, თუ ხშირად ვარჯიშობს ადამიანი მოზარდი, ამ შემთხვევაში მისი კუნთი კარგად მარაგდება სისხლით, შესაბამისად საკვებითა და ჟანგბადით. როდესაც კუნთი კარგად მარაგდება საკვებითა და ჟანგბადით, კუნთი კარგად იზრდება, ანუ მატულობს მასში კუნთოვანი უჯრედების, ანუ ბოჭკოების რაოდენობა. ანუ ამ შემთხვევაში კუნთი ძლიერდება. მოგეხსენებათ, კუნთი მიმაგრებულია ძვალზე მყესით და სწორედ რომელ მხარესაც კუნთი კარგად ვითარდება, ძვალი იმ მხარეს გრძნობს დაჭიმვასა და მოჭერას. შესაბამისად, ძვალი იმ მიმართულებით ბევრად უფრო მყარი, მტკიცე და კარგად განვითარებულია. ეს კი თავისთავად როგორც ძვლების, ასევე ხრტილების, მყესებისა და იოგების კარგად განვითარებას უწყობს ხელს. ასევე გვიადვილებს სახსარში ძვლების მოძრაობას. განსაკუთრებით გარდატეხის ასაკში ძალიან ხშირია სწორედ ტანადობის დარღვევის სხვადასხვა ფორმები. მოგეხსენებათ, ამ დროს წინაგაკვეთილებზეც ვისაუბრე, უფრო სწრაფად იზრდება ლულოვანი ძვლები, ხოლო ტანი ზრდაში ჩამორჩენილია. შესაბამისად, მოზარდის სხეული არაპროპორციული ხდება, თითქოს მოზარდს უხერხულობა ექმნება საკუთარ სხეულთან, ვერ აღიქვავს პროპორციებს საკუთარი სხეულის, ეს მას უქმნის გარკვეულ უხერხულობას და ამაში პრობლემასაც ხედავენ. თუ ამ პერიოდში შეამჩნიეთ საკუთარ ორგანიზმში ტანადობის დარღვევის რაიმე სახის ფორმა, რომელიც ჩამოთვლილია და მე რამოდენიმეჯერ გაგაცანით, თქვენ შეგიძლიათ მიმართოთ დარგის სპეციალისტს. ან მიმართოთ მშობელს და ის წაგიყვანთ დარგის სპეციალისტთან და დარწმუნდებით, რომ აქ უჩვეულო არაფერია და ეს ყველას ორგანიზმში განსაკუთრებით ამ პერიოდში დგება. ახლა კი მემიდა მოგცეთ საშინაო დავალება და ამ საშინაო დავალების არსი მდგომარეობ შემდეგში. მემიდა ვისაუბროთ სიტუაციურ ამოცანაზე, ანუ წარმოგიდგინოთ სიტუაციური ამოცანა და ამ სიტუაციური ამოცანის მიხედვით მინდა გასცეთ კითხვებს პასუხი და ტელესკოლის ჯგუფში დიდი სიამოვნებით გავეცნობთ თქვენს პასუხებს და მივიღებ გარკვეულ მინიშნებებსაც. გაგაცნობთ სიტუაციურ ამოცანას. ლუკა სკოლის სახელმძღვანელოებთან ერთად ჩანთით სისტემატიურად ატარებდა დამატებით ლიტერატურას. ერთხელაც სპორტის გაკვეთილზე ლუკამ ტკივილი იგრძნო ზურგის არეში. მასწავლებელმა შენიშნა ტანადობის დარღვევა და ურჩია ექიმ ორთოპედისათვის მიემართა. ახლა მე მინდა ამ პატარა სიტუაციური ამოცანიდან სამ კითხვას გასცეთ პასუხი. პირველი: რა სახის დარღვევას აღმოაჩენდა ექიმი? მეორე: ამ შემთხვევაში რა არის ტანადობის დარღვევის მიზეზი ამ კონკრეტული ამოცანის მიხედვით? და მესამე: როგორ შეიძლება ტანადობის ამ სახის დარღვევის თავიდან აცილება? ახლა კი დაგემშვიდობებით, იმედია საინტერესო იყო თქვენთვის ჩვენი დღევანდელი გაკვეთილი და მომავალ შეხვედრამდე.